11 გამოჩენა. პრინცესა დაიანა 11-ჯერ კინოეკრანზე. ეს არის 11 გარდასახვა, 11 სხვადასხვა მსახიობი და 11 სცენარი. თუმცა ამბავი არის ერთი და იგივე. ამბავი არის ის, რაც თელმა საზოგადოებამ ძალიან კარგად ვიცით და ეს არის ძირითადად პრინცესას ცხოვრების მძიმე და რთული პერიოდები. სასახლე როგორც ციხე, ჩარლსთან, პრინც ჩარლსთან ურთიერთობის რთული მომენტები, განცდები თუ რა მდგომარეობაში იყო პრინცესა, შვილებთან დაკავშირებული სხვადასხვა პრობლემატური მდგომარეობა და სხვადასხვა ასე შემდეგ. მართალია, მთელი მსოფლიო ყოველთვის გულშემატკივრობდა პრინცესა დაიანას გარდაცვალებამდე და 26 წლის შემდეგ გარდაცვალების შემდეგაც, მაგრამ უნდა ითქვას, რომ ჩვენ ძირითადად ერთი სახე ვიცით დაიანას შესახებ. ახლა კი კინოეკრანზე გამოდის ახალი ფილმი, რომელსაც ჰქვია შეყვარებული დაიანა და მე ვფიქრობ, რომ ეს სათაური უკვე თავისთავად გულისხმობს, რომ სულ სხვანაირ პრინცესას გავიცნობთ ამ ახალ ფილმში. ეს არის ლაღი, თავისუფალი ქალბატონი, ქალი, როგორიც არასდროს გვინახავს აქამდე არც ეკრანზე და არც სხვა ვიდეო თუ ტელე სხვადასხვა ვიდეო მასალებში. ეს არის ძალიან ბევრი და მრავალფეროვანი ცხოვრების ისეთი ფართო პლაზმით დატვირთული ქალბატონის ცხოვრება, რომელსაც აქვს ბევრი სასიამოვნო გატაცება და ცხოვრების ნათელი მხარეები. Are we rolling? We're filming a movie. It'll be on my camera and with my permission, reaching out into the future to speak to you. Did you get all that? For the sake of the interview, would you please state your name to the camera? I think they know who I am. მინდა ეს ფილმი მარტოსული ადამიანების მეგობარი იყოს, შუაღამით, მაშინ, როდესაც არ ეძინებათ. რეჟისორი აკეთებს ამ განცხადებას და როგორც უკვე კადრებში დაინახეთ, მაყურებელს თავაზობს სულ სხვანაირ დაიანას. გოგონას, რომელსაც შეუძლია თავის მეგობრებთან ერთად თინეიჯერივით გაერთოს, იაროს წვეულებებზე იყოს თავბრუდამხვევი ხალხის გარემოცვაში, იხუმროს ძალიან ბევრჯერ და სხვადასხვა საინტერესო მრავალფეროვანი დეტალებით გახადოს თავისი ცხოვრება, უფრო საინტერესო და უფრო სავსე მეტი მხიარულებით. ჩვენ სხვადასხვა ძალიან მიხარია, რომ ამ გადაცემისთვის მოგვეცა საშუალება ექსკლუზიურად ჩაგვეწერა ამ ფილმის რეჟისორი, რომელმაც 10 წლის განმავლობაში იმუშავა სცენარზე. ძალიან რთული იყო მისთვის დაიანას პერსონაჟის, როგორც პერსონაჟის გამოკვლევა და ახლა ჩვენ პირდაპირ ეთერში მოგვსმენთ ერთ-ერთ ფრაგმენტს მის ინტერვიუდან, თუ როგორ დაიწყო მუშაობა მან ამ ფილმზე და რატომ გადაწყვიტა, რომ სწორედ დაიანას სხვა სახე ეჩვენებინა. არავინ უარყოფს, რომ მას ჰქონდა რთული პერიოდები. მაგრამ ხომ არსებობდა მეორე მხარეც. მაგალითად, ელტონ ჯონი ყვება ბევრ ისტორიას, როგორ დროს ატარებდა წვეულებებზე, როგორ ერთობოდა, ბევრს ხუმრობდა, სულ იყო ყურადღების ცენტრში. წვეულებების ნამდვილი გული იყო. ის მოწონდა უამრავ კაცს. მისი გარეგნობა და აურა ატყვევებდა კლინტ ისტვუდს, კევინ კოსტნერს, ჯონ ტრავოლტას. ეს ვარსკვლავები ცდილობდნენ დაიანასთან დაახლოებას. სულ სხვა შარმითა და სიხალისით იყო სავსე მისი ცხოვრების ეპიზოდები. ეს ძალიან საინტერესო დეტალია, სხვათაშორის რაც რეჟისორმა გაგვიზიარა და მართლაც აღმოჩნდა, რომ დაიანას ჰქონდა ისეთი საინტერესო და საკმაოდ ახლო ურთიერთობები იმ ცნობილ სახელებთან, ვინც დაასახელდა, მაგალითად კლინტ ისტვუდი, და უნდა ითქვას, რომ 1985 წელს მათ თეთრ სახლში ერთად იცეკვეს. შემდეგ ისაუბრეს ერთმანეთთან, რა შეიძლებოდა ურთიერთობის დაახლოებას ქონოდა ადგილი და დაიანას უთქვამს, რომ თქვენ საკმაოდ უფროსი ბრძანდებით ჩემზე, რადგან კლინტ ისტვუდსა და მას შორის 30 წლიანი ასაკობრივი სხვაობა იყო. თუ უსაუბრობთ ცეკვაზე, უნდა ვახსენოთ აუცილებლად ჯონ ტრავოლტას. და ჯონ ტრავოლტამ შემდეგ განაცხადა, რომ სწორედ ამ ცეკვამ გადაარჩინა მისი კარიერა და მისი რეპუტაცია, რადგან ამ პერიოდში უკვე დახმამაღლად იყო დაწყებული საუბარი ტრავოლტას ორიენტაციის შესახებ და ამ ცეკვამ თითქოს შემოატრიალა მის მიმართ საზოგადოების დამოკიდებულება. და უნდა ვახსენოთ კევინ კოსტნერიც, ამ შემთხვევაში კევინ კოსტნერი როგორც პირადი მცველი, იმიტომ რომ როგორც გაიკვა და აი გარდიანიც წერს, ჩვენ ნახავთ ამ მასალას კადრში, იგეგმებოდა მართლაც პირადი მცველის მეორე ეპიზოდის გადაღება, სადაც კევინ კოსტნერი უკვე დაიანასთან ერთად ითამაშებდა და როგორც ადასტურებს გარდიანის ინფორმაცია, მათ ჰქონდათ სატელეფონო საუბარი და საუბარი იყო სხვადასხვა ინტიმური სცენების გადაღებაზეც. და აი ეს სხვადასხვა დეტალი და სწორედ ამ ფილმში გაცოცხლებული სხვანაირი დაიანა მართლაც გვაჩვენებს, რომ მას ჰქონდა სხვა ტიპის მრავალფეროვანი და ისეთ ხალისით სავსე ცხოვრება. მარიკა, შენ ისაუბრე 11 სხვადასხვა სიუჟეტზე. შესაბამისად 11-მა სხვადასხვა მსახიობმა მიიღო მონაწილეობა ფილმებში, სადაც ასახიერებდნენ დიანას. მათ შორის იყვნენ კრისტიან სტიუარტი, ნაომი ვოცი, მადონაც კი შეეცა და თავის ერთ-ერთ შოუში გარდაქმნილიყო პრინცესა დაიანად კოსტიუმებით და სხვადასხვა რაღაცა ელემენტებით. ძალიან საინტერესოა კიდევ ერთ ახალ ფაქტობრივად მე-12 სიუჟეტში, რომელიც ყველაზე უფრო მიახლოებულია როგორც ირკვევა
პრინცესა დაიანას ნამდვილ სახესთან, ვინ ითამაშებს და ვინ შეასრულებს ამ ძალიან საპასუხისგებლო როლს? საპასუხისგებლო, ხო, რა თქმა უნდა, გამოწვევა იქნება. ჩვენა დიდი, ხო? როდესაც სიასრულით ძალიან გავს. ხო, აი უნდა ძალიან გამოწვევა ახალი მსახიობი. ყველაზე მეტად გავს. ნაშკარად ეს მსახიობი. ნახეთ რა საინტერესო კასტინგი მიმდინარეობდა 6 კვირის განმავლობაში და რეჟისორი გვეუბნებოდა რომ ძალიან რთული იყო მისთვის შეერჩია ის ვინც ჭირდებოდა. აქ იყო საუბარი დაინას მანერებზე, არა მხოლოდ გარეგნული მხარე, ხო, გრიმს შეუძლია ყველაფერი გააკეთოს, მაგრამ დეტალები, საუბრის მანერა, ეს ყველაფერი იყო ძალიან მნიშვნელოვანი დეტალი, რაც უნდა გაეთვალისწინებინა რეჟისორს და ახლა ნახოთ როგორ შეერჩა მსახიობი, რომელსაც ქვია შანტი ფაინსი და შანტიზე შემდეგ უკვე განვიხილეთ. ხეულის უკვე მოუსმინოთ რეჟისორს. I was not having good luck. უამრავ მომსახიობმა გაიარა კასტინგი ლოს-ანჯელესში. ამერიკელი გოგონები ცდილობდნენ მაქსიმალურად მიემსგავსებინათ აქცენტი, პიროვნული თვისებები. თუმცა ვერც ერთმა ვერ გაამართლა. აქცენტი განსაკუთრებით მნიშვნელოვანი იყო. შანტი სწორედ აქცენტით შევარჩიე. მოვუსმინე მის საუბარს და მივხვდი, ზუსტად ის იყო, ვინც დაიანას განასახიერებდა. შანტი ფაინსი, როგორც თქვით და ახლა წარვადგინოთ უკვე ეს მსახიობი, წარდგენაზე შეხოთაშოს ერთი დეტალი მახსენდება, როდესაც მეილზე მე მივიღე პრესრელიზი ამ ფილმის შესახებ, ასეთი რამ წერია: შანტი ფაინსი გახლავთ რალ ფაინსის ძმისშვილი. აი ასეთი წარდგენით, მაგრამ მე იმედი მაქვს, რომ ის ამ ფილმში ისე დაადასტურებს თავის სამსახიობო ნიჭიერებას, ასე ვთქვათ, რომ ეს რალ ფაინსის სახელი ნელ-ნელა გვერდზე ჩაიწევს და თავად შანტი წამოვა. წინა პლანზე როგორც აი გენეტიკური ნიჭი შეიძლება ესეც თქვას, მართლაც აი რალ ფაინსი ფაქტობრივად უდიდესი მსახიობი არის მისი ბიძა და უნდა ითქვას ის, რომ თავად რეჟისორისთვისაც მნიშვნელოვანი აღმოჩნდა შემდეგ რალ ფაინსთან დაკავშირებული დეტალი, რომელიც პოსტფაქტუმ გაიგო. ეს არ უნდა ითქვას, რომ ბიძის გამო აირჩა ის ამ როლზე და აი ამ დეტალს ახლა რეჟისორი თავად გაგვიზიარებს თავის კომენტარიდან. And the movie that Ralph Fiennes, ჩემი ფავორიტი მსახიობია. მის შესრულებულ გასაოცარ როლებზე ვერ შევჩერდები, თუმცა ერთი მინდა ვთქვა. ინგლისელი პაციენტი არის ფილმი, რომელმაც მე გადამაწყვეტინა რეჟისორი გამხდარიყავი. შესაბამისად, ეს დამთხოვა, რაც შანტის აღმოჩენის დროს მოხდა, ძალიან მაბედნიერებს. შანტი შეუძლია გახდეს დიდი ვარსკვლავი. მას აქვს ვარსკვლავური აურა, არის ძალიან ზუსტი და პასუხისმგებლიანი. მე მიმუშავია ოსკაროსთან და ოქროს გლობუსის მქონე მსახიობებთან. ეს კი ჩემი ჯილდო ემია, რომელიც ჩვენს კადრში ფონზე ჩანს. ამას იმიტომ ვამბობ, რომ ამ გამოცდილების გათვალისწინებით მინდა გითხრათ, შანტის დიდი მომავალი აქვს. ეს ემის ჯილდო წაუცებოთ უნდა ვახსენოთ და ორი სიტყვით რეჟისორიც წარვადგინოთ, რა თქმა უნდა, ეს გახლავთ ბრენდ როსკე, რომელიც არის საკმაოდ წარმატებული ამერიკელი ტელეკინოპროდიუსერი. მას ორი ნამუშევარი აქვს. პირველში, როგორც უკვე ნახეთ, ემი მოიპოვა, საკმაოდ ისეთი ავტორიტეტული ჯილდო, და მეორე ფილმი უკვე არის ეს, რომელიც ახლა გამოდის, მალე გამოვა კინოეკრანებზე ფართოდ და ძალიან დიდ იმედებს ამყარებს თავად რეჟისორი ამ ფილმზე და დიდ წარმატებას უწინასწარმეტყველებენ არა მხოლოდ თავად შანტის ამ როლის განსახიერებისთვის, არამედ თავად რეჟისორს ამ ნამუშევრის. შეიძლება შანტიზე ვთქვა ერთი ორი სიტყვა. ჩვენ ახლა ფოტოებს ვადევნებთ თვალყურს ფილმის კადრებიდან და ისე მის ცოცხალ ფოტოებს. იმ ცოცხალ ფოტოებში, ბუნებრივში არ გავს იმდენად. არა, გარდასახული არის. აი ამ რაღაც იმიჯი უკვე აბსოლუტურად გარდასახული. აი მართლა მგონია რომ მიყურებს პრინცესა დიანა და აი ეს რაღაც სტაფილოსფერი პერანგი და ლურჯი ჯინსით არის ნამდვილი განსახიერება. თანხმები და კითხვა მაქვს. ერთი რჩევა მაქვს, ერთი კითხვა მაქვს. ამ რჩევას ეკოსაც ხშირად მეუბნებოდი და ახლა უცებ გამიჩნდა ეს აზრი. აი თქვი რომ მეილზე მივიღე წერილი ექსკლუზივი ჩაწერე ამკათან. ყველაფერ ამას თუ არქივებ ან თუ ფიქრობ რომ ეს წიგნად აქციო, იმიტომ რომ და რაღაცნაირად იყოს ეს ყველაფერი შეიძლება აშკარად გასაარქივებ. ნამდვილად და კითხვა მაქვს. აი რეჟისორზე ბევრი ილაპარაკე, აღნიშნე თუ რამდენად მნიშვნელოვანი კაცია ეს თავის საქმეში, მაგრამ ამ ფილმის გადაღების დროს თუ ქონდა მას სამეფო ოჯახთან ურთიერთობა, შვილებთან არ ვიცი, ეხა დედოფალთან ვერ ექნებოდა, მაგრამ სამეფო ოჯახის წევრებთან თუ ქონდა ამ ხრები. ოქ მართან და ასე შემდეგ. მე გამიჩნდა ეს შეკითხვა, რა თქმა უნდა, დაუსვე შეკითხვა რეჟისორს და მაინტერესებდა ბიჭებმა თუ ნახეს, ბიჭები ესეთი სიტყვა, მაგრამ აი დედის შემთხვევაში მისთვის სულ ბიჭები არიან, თუ ნახეს ეს ფილმი და პასუხს ახლა პირდაპირ რეჟისორს. კი, ძალიან საინტერესოა. პრინც ჰარისთან და მეგანისთან მქონდა კომუნიკაცია. ძალიან მინდოდა ფილმი დახურულ ჩვენებაზე ენახათ, თუმცა ეს არ მოხერხდა. მინდა მისმა შვილებმა ნახონ ეს ფილმი. მე დაიანას თემაზე დიდი გულწრფელობითა და დიდი ზრუნვით ვიმუშავე. 5 წლის წინ мама გავხდი და სულ სხვა შეგრძნებები გამიჩნდა. ვიცი რას ნიშნავს იყო მშობელი. ხვდები რას გრძნობდა პრინცესა შვილების მიმართ.
იმედი მაქვს, ჰარი და უილიამი ამ ფილმს აუცილებლად ნახავენ და გაიაზრებენ ამ განცდებს. მეც მაქვს ამის იმედი და საერთოდ იმედი მაქვს, რომ სოფლიო აიტაცებს ამ ახალ ნამუშევარს. ძალიან დამოკიდებულება რეჟისორისგან. ძალიან გულწრფელი და ალალი. პირველი ოქტომბრიდან გამოვა. როგორ შეიძლება შვილმა არ ნახოს დედაზე ფილმიდან, აი ასეთ დედაზე. დავიჯეროთ, რომ აუცილებლად ნახავენ. ფილმი, უნდა ვთქვათ, რომ გამოვა 1 ოქტომბრიდან ეკრანზე და ახლა ჩვენ კადრში დავინახავთ ახალ პლატფორმას, რომელსაც ქვია Flamingo Networks-ი, სწორედ მისი წარმოება არის ეს ფილმი და სწორედ ამ პლატფორმაზე აიტვირთება თავდაპირველად ეს ფილმი, როგორც Netflix-ი ვიცით ყველამ, აი ზუსტად ამ ტიპის ახალი პლატფორმა გამოჩნდა უკვე ჩვენს ინტერნეტ სივრცეში Flamingo Networks-ი, როგორც გითხარით და სწორედ აქ დაიდება პირველი ოქტომბრიდან, იმიტომ რომ ვისაც ექნება ანოსი, რაც გავიდა ჩვენი გადაცემის, მას შემდეგ ბევრი შეტყობინება და ზარი მივიღე, რომ სად უნდა ხოთო და მარიკა ყველაფერს ისე უბრებს. Flamingo Networks-ი ამ ყველაფრის მისამართი, ასე ვთქვათ, და ჩემს აზრს გაგიზიარებთ, რომელიც უკვე ფილმის ნახვის შემდეგ დამრჩა და თანახმად კადრებს გამოჩნდა. იმედი ფილმების ნახე. ეს ძალიან საინტერესო ნამუშევარია, რა მხრივ იცით, რომ ფორმა არის გადაწყვეტილი რეჟისორის მხრიდან ძალიან საინტერესო. თითქოს ეს არის რეალიტი შოუ, თითქოს არის დოკუმენტური მასალა და ესეთი რეალიტი კამერით არის ხელით გადაღებული ესეთი მასალა, რაც ჩვენთან არ უნდა მოღწეულიყო და შემთხვევით ვაკვირდებით დაინტერესებას. შემიძლია ეგარ არის თავარი. თავარი არის ემოციურია. ემოციური არის და ეს სინამდვილე აკეთებს თავარ საქმეს, ეს მინდა ვთქვა და რაღაც მომენტში მართლა მეგონა რომ დოკუმენტურ ფილმს უყურებდი. თუმცა შემდეგ უკვე დავარკვიდე და ნამდვილად ვთქვი, ეს ალბათ ისეთი რომ დოკუმენტური ფილმია და ნამდვილ კადრებს უყურებ და შესაბამისად გაჩნდება უფრო მეტი ემოცია. კი, აი ეს მიქსი დოკუმენტურ ხატრული ნამუშევრის, რომელსაც ისე გადაყავს ერთმანეთში რომ ვერ ვასხოვებთ რა მასალას უყურებთ, ზუსტად ეს ქმნის ემოციას და ეს სინამდვილეს ეს ბადებს დაიანასთან მიმართებაში. და ძალიან დიდი სიამაყით და დიდი სიხარულით მინდა გაჩვენოთ ახლა ერთ დეტალს, რომელიც შეაჯამებს ჩვენს მიმოხილვას, ეს ჩემი შეფასება რეჟისორს, როდესაც გავუზიარე, აღმოჩნდა რომ საკმაოდ მნიშვნელოვანი აღმოჩნდა მისთვის, რაც ძალიან מחარებს. აი ხო ჩვენ ახალთ კი ბატონო, ლეპტოპში მე გავხსენე ოფიციალური საიტი, რომელიც ამ ფილმს უკვე აქვს, ეს არის dianainlove.com და როდესაც დავაჭერთ ამ საიტს ხელს, გამოჩნდება ტრეილერი, რაც უკვე ნახეთ და ქვემოთ არის შეფასებები დაწერილი. არის აქ Daily Mail-ი და სხვადასხვა შეფასებები. თავად შანტი საუბრობს და აი ტელეკომპანია იმედის სახელით გამოტანილი არის ჩვენი შეფასება ამ ეკრანზე და მე ხარია რომ ჩვენ ტელევიზიის ჩემი სახელით ამ დიდ ფილმს და დაიანას სახელს დაუკავშირდა ჩვენი ეს საერთო მუშაობის შედეგი. ეს უკვე ისტორია. ახალისთან ერთად ჩვენი მარიკა ბაკურაძე ძალიან მოგვასახელებს. ეს არის უკვე დიდი ისტორია, შენი ისტორია, ტელეკომპანიის ისტორია და ეს არის ძალიან სამართალი. ასე ყველა დაელოდოთ ფილმს 1 ოქტომბრიდან და ნამდვილად დამერწმუნეთ რომ სხვანაირ დაიანას გაიცნოთ. მარიკასი ბჯერა ახლა.